ჩვენი სტუმარია ალერგოლოგი იმუნოლოგი ბიძინა კოლუმბეკოვი. მასთან ერთად ვისაუბრებთ, გახდება თუ არა COVID-19 აუცილებლად მოსახდელი ვირუსი. Მოგესალმებით, დილანშიდობისა, ბატონო ბიძინა და მადლობა. მოგესალმებით და მივესალმებით თქვენს მაყურებელს. კოლექტიური იმუნიტეტზე სულ უფრო მეტი საუბარი დაიწყეს. რამდენად არის ეს ის დაავადება, რომელიც აუცილებლად უნდა მოვიხადოთ? რამდენად შეიძლება გახდეს ასეთი? Მოკეთე, ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი საკითხია და მთელი მსოფლიო ამაზე მსჯელობს, რასაკვირველია. ეხა ერთი თავისებურება აქვს, რა თქმა უნდა, ამ ვირუსს მინდა ორიოდე სიტყვით ამასაც შევეხო. Თქვენ იცით, რომ ინფექცია, რომელიც დღეს დადასტურებული ლაბორატორიული არსებობს მსოფლიოში, უკვე 2 მილიონს გადაცდა, მაგრამ რა თქმა უნდა, არავინ არ დაავს იმაზე, რომ რეალური ციფრი ეს არ არის ადამიანები. Დიახ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აქ არის თავისებურება გახლავთ. Ეს ასიმპტომური მტარებლობა ინფექციის, როდესაც ადამიანი ვერ გრძნობს რეალურად, ანუ სუბიექტური სიმპტომები არ აქვს, თუმცა ხაზგასმით უნდა ვთქვა, რომ შეიძლება ამ ადამიანების ნახევარს სპილტვისანთების მსუბუქი ფორმა მაინც ჰქონდეს, მაგრამ ეს არ ითვლება, ასე ვთქვათ, სიმპტომად, იმიტომ ადამიანი თვითონ ვერ გრძნობს, ამას თუ კომპიუტერულ ტომოგრაფიას არ გადაუღებ. ეხლა რაც შეეხება ასიმპტომური მტარებლობის შესაძლო პროცენტს, ამერიკის შეერთებულ შტატებში რამოდენიმე დღის წინ კალიფორნიის შტატში ჩაატარეს ეს კვლევა, როცა სრულად ნებაყოფლობით მოხალესეებს სანტა-კლარას სან-ფრანცისკოსთან ახლოს ერთ-ერთ ქალაქთან, ლოს-ანჯელესთან უფრო სწორად, ჩაუტარეს 3300 ადამიანს და ნახეს, რომ ამ ადამიანების საშუალოდ 1.9%-ს აღმოაჩნდა დაავადება გადატანილი, ანუ სეროლოგიური ტესტი. შესაბამისად, მსჯელობა მიდის დღეს იმაზე, რომ საშუალო ციფრი, რასაკვირველია სტატისტიკური ცდომილების გათვალისწინებით, შეიძლება გადატანილი ადამიანების პროცენტი დღეს იყოს 2.5-დან 4%-ამდე, შეიძლება ითქვას მსოფლიო მოსახლეობის, მაგრამ პოპულაციური იმუნიტეტისთვის, თავი კითხვასო დაუბრუნდეთ ეკა თქვენსას, რასაკვირველია პოპულაცია სჭირდება, რომ მოსახლეობის 60%-ი უნდა იყოს იმუნიზირებული. აკა მოსახლეობის კი ბატონო. დიახ, პოპულაციური იმუნიტეტი რომ მიიღწეს, ეს იმას ნიშნავს, რომ ინფექციამ გავრცელება შეწყვიტოს და ის არ იყოს ეპიდემიური აფეთქების სახით და პანდემიურად არ ვრცელდებოდეს. რასაკვირველია, ხა ჯერჯერობით ამისგან მსოფლიოს სერიოზული ციფრები აშორებს და რა თქმა უნდა, მთავარი და მნიშვნელოვანი გახლავთ ისე, რომ ეს ინფექცია, მიუხედავად იმისა, რეალურად არსებული ციფრი დაავადებული ადამიანების არავინ არ იცის, მაგრამ რადგანაც ვიცით ჯერ არსებული ლაბორატორიულად დადასტურებული შემთხვევები და გარდაცვალების რიცხვი, მათი ფართობა დღეის მონაცემებით სიკვდილობის პროცენტი ამ ინფექციის არის 6.8, მაგრამ ყველა ვთანხმდებით იმაზე, რომ რადგანაც ასიმპტომური ფორმები შეიძლება 2.5-დან 4%-ამდეც კი იყოს, თუ ამას დავამატებთ საერთო დაავადებულების ციფს, დაახლოებით სიკვდილობის მაჩვენებელი 1%-ზე ჩამოვარდება. მაგრამ მნიშვნელოვანი გახლავთ ის ფაქტორიც, რომ სეზონური გრიპი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე აგრესიული რესპირაციული დაავადებაა ჩვენისთვის და მთელი მსოფლიო მას ებრძვის ამფრის დასაწყისში. ვაქცინაციით ძირითადად, რა თქმა უნდა, და რეკომენდაციების გათვალისწინებით, ძირითადად ჰიგიენას ეხება ეს საკვირველია. მიუხედავად ამისა, ეს ინფექცია საშუალო შეწონილი ციფრით 10-ჯერ მეტად უფრო დამაზიანებელი გამოდის, ვიდრე სეზონური გრიპი, რო სეზონური გრიპის სიკვდილობის მაჩვენებელი 0.1%-ს არ აღემატებს. კი ბატონო. შესაბამისად, დღეს ახლა ჩვენ აი ესე გამეტებით, რომ ვთქვათ, რომ დროის რაღაც მოკლე მონაკვეთში პოპულაციური იმუნიტეტის გამომშვება სქელი უნდა შეუწყოთ. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ შეიძლება ჩვენი ქვეყნისთვის და მსგავსი ტიპის ქვეყნებისთვის დღეში 2, 3 და 4 შემთხვევა. ეს არ არის შემთხვევა, რომელიც ჩვენს ქვეყანას თქვა და ჯანდაცვის სისტემას ძალიან დააჭრება. ამიტომ შესაძლებელია სახელმწიფომ რაღაც ეტაპზე გაუშვას, ესე რომ ვთქვათ, მარტივად ამ სიტყვებით ვთქვათ, მოსახლეობა ოდნავრო მეტად მოხდეს ინფექციის დაბრუნება. ალბათ დაყოფა უნდა მოხდეს, ვთქვათ, აი რამდენად უნდა დავყოთ, რომ ჯერ ბავშვები, ან პირიქით ბავშვები ბოლოს, აი ან ახალგაზრდები რაღაცნაირად რომ გაიყოს, რომ ვთქვათ, რაღაცა საზოგადოების ნაწილმა მოიხადოს, ასე ვთქვათ, ეს ვირუსი და შესაბამისად ნაკლები დაწოლა იყოს სამედიცინო სექტორზე. დიახ, რასაკვირველია, მთავარი ჩვენ რაცაც უნდა მივეჩვიოთ, რა თქმა უნდა, ჩვენ რაღაც უნარები და ჩვევები ამ ინფექციამ უნდა შეგვიცვალოს, სანამ ვაქცინა არ გვექნება, ანუ პოპულაციური იმუნიტეტის მიღწევის ყველაზე უსაფრთხო გზა და ჩვენ და დაველოდოთ ამას და ეს იქნება ალბათ წლის ბოლოს ყველაზე დამაიმედებელი. ხა ბრიტანელებმა ჩაუშვეს კვლევაში, სახელმწიფო არის მობილიზირებული და სერიოზულად რამოდენიმე მილიარდი გინვა და სტერლინგიც კი ჩაიდო ამ ვაქცინაში და ადამიანებზე იწყება შეფასების. ხუთ შაბათს დაანონსა, რომ პირველი ინექცია გაუკეთდება, ეს მნიშვნელოვანია და შესაბამისად ალბათ რასაკვირველია, ჩვენი სახელმწიფო მე ველოდები 24-ში მათ თქვენს, მე მგონი პარასკევს უნდა იყოს უფრო სწორად 24-ში თვარწდები, შესაძლო ქვეყნის გახსნის გეგმა უნდა წარმოადგინონ. ალბათ სასურველია ვთქვათ ექსპერტების მოსაზრებების გათვალისწინებით და მასზე დაყრდნობით, რომ
Populaciurat, მოწყვლა და ჯგუფები, ესე რომ ვთქვათ, გადავმალოთ ამ ინფექციისგან, სანამ ვაქცინა არ იქნება, ან ეფექტური წამალი, რომელსაც ასევე დაახლოებით 60 კვირაში ველოდებით, რომ სტატია იქნება რემდესივირზე და არა მარტო რამოდენიმე სხვა პრეპარატზეც, შესაბამისად, შუა პოპულაცია, რომელსაც რისკი არ გააჩნია, ერთი მნიშვნელოვანია, ახაც ესეც უნდა ვთქვა, თუ მაქვს ამის შესაძლებლობა, ნებისმიერი ასაკი, რასაკვირველია, ეს ცოტა შეცვალა ჩინეთის მიერ ამერიკაში ჭარბად გავრცელებამ დაავადების, თითქოს ამოატრიალა, რომ ახალგაზრდებსაც ძალიან უტევს, მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი ამბავია. Სასახად ინფექცია, ეს ინფექცია აზარალებს ასაკოვან ადამიანს და ნებისმიერი ასაკის ადამიანს, ვისაც რაიმე თანხმობი დაავადება აქვს. რა თქმა უნდა, ამიტომ ჩვენს ქვეყანაში ეს საბედნიეროდ ჭარბწონიანობა, მაგალითად როგორც ამერიკაში ერთ-ერთი წამყვანი, თითქმის 30%-ზე მეტი მოსახლეობის, დაახლოებით 20-დან 60-მდე აქვს საუბარი, ანუ შუა ასაკში, ჭარბწონიანობით გამოირჩევა. საქართველოში ეს საბედნიეროდ არ არის, რაც ჩვენს პოპულაციას უპირატესობაში აყენებს, რა თქმა უნდა, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ეტაპური გაშვება რაღაც ეტაპზე ალბათ მაისის დასაწყისიდან რომ მოხდეს. თუმცა ვთქვათ, მცირე მოცულობის მაღაზიების გახსნა, საპარეკ მახეროების და ვთქვათ, სილამაზის სალონების და ამ ტიპის დაწესებულებების გახსნა და რა თქმა უნდა, ამის შემდგომ თანდათანობით უნდა მოხდეს ქვეყნის სამუშაო. ბატონო ბიძინა, ვთქვათ, ვაქცინაციას რო დაუბრუნდეთ, ხო? გრიპის ვაქცინა ვიცით, რომ ყოველ წელს კეთდება. იგივე წითელ-წითურა, ანუ ესეთი ინფექციების ვაქცინებს უფრო ხანგრძლივი დრო აქვს, ხო? რაღაც რამდენ წლიან, 15 წლიანი იმუნიტეტი, ხო, დაახლოებით. როგორი უნდა იყოს, ამაზე თუ არის საუბარი, რომ თქვა ხანმოკლე იმუნიტეტს გამოუმუშავებს თქვა ვაქცინა, რომელიც შეიქმნება COVID-19-ზე, ან თქვა რა სიძლიერის უნდა იყოს ის, რომ რაზე უნდა იყოს გათვლილი. და ახლა ხომ თავარი გახლავთ, რომ ვაქცინას პირველი დავალება რაც აქვს და ბუნებრივი ამისთვის იქნება, მას უნდა ქონდეს ძლიერი იმუნოგენობა, ანუ იმუნური სისტემის გამომშვების ისეთი უნარი და ძირითადი ვაქცინები, რომელიც იქნება, ჩვენ უკვე ვიცით, მე მგონი ყველამ გავერკვეთ ამ კორონავირუსის აგებულებაში, მას ეს გვირგვინისებური გამონაზრდები აქვს, განსაკუთრებით ეს ფორმის სპაიკები და სწორედ ამ ეს სპაიკს განიხილავენ როგორც იმუნოგენობის ერთ-ერთ მთავარ, ასე ვთქვათ, მიზეზად. შესაბამისად ვაქცინები ეწყობა ამ ეს სპაიკის მიმართ გამომშავდეს უნდა იმუნიტეტი, რომ ორგანიზმა ინფექციის მოხვედრის შემთხვევაში უკვე მზა იმუნური პასუხი დაახვედროს. შესაბამისად ჩვენ ინფექციების გენეს თუ გადავხედავთ, აი თქვენ სწორად აღნიშნეთ, ეკა წითელა, წითურას და ყმაყურა საკმაოდ მყარი იმუნიტეტი რჩება და თუ ეს ორჯერადი ვაქცინაცია გაკეთებული, შეიძლება ითქვას ადამიანი პრაქტიკულად 99% თალი ცხოვრება ამ ინფექციებისგან დაცულია. იგივე ეხება ჩუტყვავილას, თუმცა ჩვენს ქვეყანაში არ არის რუტინული აცრა ჩუტყვავილაზე, თუმცა ამერიკის შეერთებულ შტატებში და ბრიტანეთში ამ წითელა, წითურა, ყმაყურა ჩუტყვავილას კომპონენტიც ემატება, მეოთხე კომპონენტი და ესეც რია. შესაბამისად, ბევრ ვაქცინას თქვა აქვს ესეთი მყარი იმუნიტეტი ვირუსებს გულისხმობ, ეხა ბაქტერიული ტიპის დაავადებებს არ გულისხმობ და ანატოქსინებს და ასე შემდგომ დიფთერია, ტეტანუს. შესაბამისად, რაც შეეხება გრიპის ვაქცინას, როგორც რესპირაციული ყველაზე ხშირი დაავადება, თქვენ იცით, რომ მას 60-70 მაქსიმუმ 80%-იანი კლინიკური ეფექტურობა აქვს და ვაქცინა გამომდინარე იქიდან, რომ გრიპის ვირუსი თვითონ არის საკმაოდ მაღალ მუტაციას, ასე ვთქვათ, განიცდის და თითქმის ყოველ წელს ახალი შტამი გამოჩნდება. ხოლმე იძულებული არის ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია და ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრი, რომ ყოველ წელს ახალი შტამის შემცველი, ვთქვათ, მოდიფიკაცია გააკეთოს ვირუსი. ეხლა სწორედ ამ ვაქცინებთან მიმართებაში, რომელიც კორონავირუსზე მუშავდება, იმიტომ ამბობენ, რომ 12 თვის მერე იქნება, 18 თვის მერე იქნება, შემოდგომამდე არ უნდა ველოდოთ. აი სწორედ ეს კითხვები, რაც ეხლა თქვენ გამოუშვით ჩემს მიმართ, აი ამ კვლევებმა უნდა დაარბიოს. რამდენად იქნება იმუნოგენური, რამდენად იქნება თვითონ დროში ვირუსი ცვალებადი და მუტაციას რამდენად გადასდის, ეს მისი სპაიკური შემადგენლობა თუ ასე შემდგომ სხვადასხვა ნიუანსებია და თუ ეს ყველაფერი დაზუსტდება, რომ იმუნოგენობა კარგი აქვს, მუტაციის უნარი, ვთქვათ, ვირუს ნაკლები აქვს, აი შემდგომ შეიძლება ჩვენ ვისაუბროთ, რომ ეს ვაქცინა გამოგვადგება 1 წლით, 6 თვით, 5 წლით, 10 წლით თუ ასე შემდგომ. ჯერჯერობით სამწუხაროდ ეს არ არის. ბატონო ბიძინა, თქვენი საუბრეთ ცოტა ხნის წინ შეზღუდვების მოხსნაზე, ეტაპობრივ მოხსნაზე. რაღაც პერიოდი ჩვენ მოგვიწევს ამ ვირუსთან ერთად ცხოვრება და შეგუება იმ რეალობისაც არის, ხო? ცხოვრების წესის შეცვლა შემდგომ პერიოდში, სანამ ეს ვირუსი იქნება, ზოგადად სანამ იქნება, აი პირბადი ჰიგიენა, დისტანცია, პირბადი, აი ამ ამათი გამოყენება ყოველდღიურ ცხოვრებაში შემდგომ, როდესაც რაღაც შეზღუდვები მოიხსნება, რამდენად მნიშვნელოვანია. დიახ, აი რასაკვირველია, ხა ძალიან საინტერესო ტერმინი შემოვიდა, თქვა ამბობენ, რომ იმუნიზაციის პასპორტი შეიძლება გახდეს საჭირო. აი თქვენ იცით, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში ხანგრძლივი სასწავლებელი ან საიმიგრაციო ვიზის მიღებისას ყოველთვის საჭიროება დგებოდა, რომ იგივე წითელაზე აცრა თუ არ ქონდა ჩატარებული და რამოდენიმე კომპონენტზე არავინ ამერიკაში საცხოვრებლად ან ხანგრძლივ საიმიგრაციოდ არ გაგიშვებდა. აი სწორედ ამერიკელები ალაპარაკდნენ ამაზე, რომ როცა
ესეთაピ დადგებან ბუნებრივი გადატანის შესაძლებლობა ან ვაქცინა გაჩდება შეიძლება იმუნიზაციის პასპორტი დაგჭირდეს ჩვენ თუნდაც იმ ქვეყანაში შესასვლელად როცა დადასტურებულად გვეცოდინება რომ ჩვენ ანტისხეულების მფლობელი ვართ კორონავირუსის წინააღმდეგ რაც არის იმის გარანტია რომ ჩვენ ეს ინფექცია არ დაგვემართება ან არ შევიტანთ იმ ქვეყანაში შესაბამისად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ეს ჩვევები თუნდაც ენტონი ფაუჩმარო თქვა და მეც ხშირად ასე ვთქვა რაღაც უცებ ისეთი აფექტური რის ქონდა დამოკიდებულება რომ ეს როგორ თქვა რომ ხელს ალბათ ჩვენ რაც არასოდეს არ ჩამოვართმევთ ხო მან ესე თქვა ამერიკის პირველმა ექიმმა ანუ ჩვენ ეს ჰენდშეიქიო უნდა დავივიწყოთ ალბათ საერთო ჩვენი ჩვევები და სამწუხარო რეალობის წინაშე ვდგებით რომ ჯერჯერობით სწორედ ესეთი პერიოდი ჩანს რომ ეს ჩვენ უნარები თუნდაც ისეთი როგორიც არის ხელის ჩამორთმევა ურთიერთ ასე ვთქვა ხვევნა და კოცნა და ასე შემდგომ ალბათ რაღაც ეტაპზე ჩვენ მოგვიწევს ამის დაბიწყება ჩვენ მოგვიწევს პირბადეებთან ერთად ცხოვრება ალბათ სახელმწიფოც გარკვეულწილად ამას დაგვევალდებულებს ცხოვრების და ეკონომიკის დაწყებასთან ერთად რა თქმა უნდა არ გაქრება ეს ვალდებულება რომ ჩვენ პირბადეებით უნდა ვიაროთ აუცილებლად ხელისიგიენა მაღალ რანგში ავიყვანოთ ალბათ სკოლები თუ შემოდგომიდან ისე თქვენ იცით ახლა მეორე მნიშვნელოვანი ინფორმაცია რომ ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელი რობერტ რედფილდი გუშინ გამოვიდა და თქვა რომ მეორე ტალღა შეიძლება იყოს უფრო დამაზიანებელი ვიდრე არის ეს პირველი მიზეზი რა არის ეს მეორე ტალღა შეიძლება თუ ვაქცინა ვერ მოგვისწრო დაემთხვეს იმ პერიოდს როდესაც გრიპი იქნება ანუ ოქტომბრის პერიოდს და შესაბამისად გრიპით გარდაცვალების ის პროცენტები ხა აღარ მინდა დილით დავძაბოთ ჩვენი მოსახლეობა შეიძლება იყოს უფრო დამაზიანებელი ამიტომაც აი ამ ყველაფერს ალბათ ჩვენ კიდევ ერთხელ გავითავისებ გავისი სიგრძეგანებ და გავისი სპორტსებ როგორც თქვიან ქართულად და შესაბამისად ადაპტაცია შევძლებთ ამ ვირუსთან დარწმუნებულება და კიდევ ერთი თქვენ თქვით რომ ვაქცინა შეიძლება იყოს წლის ბოლომდე ნუ 7 თვეა ხო დარჩენილი ისე გვესმის რომ რაღაც 18 16 თვე შეჭirdება ვაქცინას რამდენად არის შესაძლებელი ამაზე საუბრობენ რომ რაღაცა ეტაპებს უხეშად ვიტყვი გადაახტეს ეს ანუ შესაძლებელია რატომ არის რატომ ჭirdება ამდენი თვე და არც რა შეიძლება რომ ამ კლევებში გამოტოვონ ვთქვათ და რამდენად შეიძლება ეს დამაზიანებელი არ იყოს, იმიტომ რომ ეს არ არის ხო ესე მარტივი, საკმაოდ ბევრ რისკთან არის დაკავშირებული ვაქცინა. დასაკვირველია, მე ახლა გეთანხმებით, მშვიდობიანობის პერიოდში ესე ვიტყოდი, ნებისმიერი წამალი თუ ვაქცინა, როდესაც იქმნება, მარეგულირებელ ორგანოებს წარედგინება, ძირითადად ახლა ჩვენ ვხედავთ ისედაც, რომ ლოკომოტივი ამერიკაა და მთელი მსოფლიო, ასე ვთქვათ, ველოდებით ამერიკაში რა წამალი შეიქმნება და ამერიკა რომელ ვაქცინას შექმნის, იმიტომ რომ ძირითადი რესურსები განათლებაში ამერიკის შეერთებულ შტატებში იდება და სწორედ ეს კიდევ ერთხელ გამოჩნდა. შესაბამისად, აი ამ მედიკამენტების და საერთოდ ვაქცინების შექმნას FDA-ის რეგულაციების მიხედვით 5, 6, 7 და ხშირად ზოგიერთ წამას 10 წელიწადს კი სჭირდება ის რომ გაჩნდეს აფთიაქის თაროს. შესაბამისად, რადგანაც ახლა მსოფლიო არის ფორს მაჟორულ სიტუაციაში, ანუ გარემოება ისეთი გამოჩნდა, რომელსაც არავინ არ მოელოდა. სწორედ ეს არის ფორს მაჟორი. შესაბამისად, აი ახლა საუბარია, რომ სწორედ თქვენ იცით ამერიკაში არსებობს ესეთი ინსტიტუტი, რა თქმა უნდა, რომელსაც ჰქვია ჯანმრთელობის ეროვნული ინსტიტუტი, ენტონი ფაუჩი არის მისი ერთ-ერთი ნაწილის დირექტორი, ალერგიისა და ინფექციის ნაწილის. სწორედ ამ NIH-ის მეთვალყურეობით პირველად აი ეს ფაზა ცხოველებზე ჩატარებული კვლევის გამოტოვეს და სიეტლში, ვაშინგტონის შტატში, ამერიკის შეერთებულ შტატებში 55 ადამიანს მოხალისეს უკვე ადამიანებს გაუკეთეს. ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა. თქვენ იცით, რომ ჩინეთშიც ხდება ორი ვაქცინის თქვენს რეპორტაჟშიც უყურებ ხოლმე საღამოს გადაცემას და თქვენ ახსენეთ ეს, რომ ჩინეთშიც დაიწყო ეს, ასე ვთქვა, ადამიანებზე გამოცდა, ეხა ბრიტანელებიც პირდაპირ ადამიანებზე. ეს არის ყველა გზა გადადგმული და ნაბიჯი მხოლოდ იქეთკე, რომ ვაქცინის შექმნის ხანგრძლივობა არ გაიწელოს დროში. და როგორც კი გამოჩნდება კლინიკური ეფექტორობა, მაგრამ ძირითადად ვაქცინები ორიან სამჯერად ინექციაზეა გათვლილი, იმიტომ რომ ერთით ვირუსს დაამახსოვრებინო თავი ძალიან რთულია და შესაბამისად ალბათ დაახლოებით შემდგომის დასაწყისში უკვე გვექნება ადამიანებზე ჩატარებული კვლევის მონაცემები, რაც მისცემს ინდუსტრიას, თქვენ იცით, იგივე ბილ გეიცია ჩართული 7 მილიარდი დოლარის თქვათ 7 სხვადასხვა ქარხანაში მან ჩადო და ის ამბობს, რომ შეიძლება ერთმან ორმა გაამართლოს, ანუ ზათ არის წინასწარო 5 მილიარდი დოლარი წელში გადაყაროს, დასაკვირველია, იმიტომ რომ ეს ხო დიდი ხანი ამ თემით დაინტერესებულია, ჯერ კიდევ ამბობდა რომ ამისთვის სად უნდა ვიყოთო. წეთალა 1800-ს ბილ გეიცი უკეთებს და უკრაინას და ასე შემდგომ, ანუ სერიოზულ კონტრიბუციას ეწევა ის სოფლიოში ვაქცინების თვალსაზრისით. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ინტერვიუისთვის, ბატონო ვიძინა. მშვიდობიან დღეს გისურვებთ და ჯანმრთელობას ერთხმოდა. მადლობა, დიდი მადლობა.